რაცვის მინისტრმა ევროპაში ამერიკის შეერთებული შტატების არმიის სარდალს გენერალ ლეიტენანტ ფრედერიკ ბენ ჰოჯეს უმასპინძლა. ლევანი ზორიამ ამერიკელ სტუმარს ღირსეული პარტნიორი 2017-ის ორგანიზებისა და მხარდაჭერისთვის ბადლობა გადაუხადა. შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოს საბრძოლო მზადყოფნის პროგრამის GDRP-ის ამოქმედებისა და საქართველოს შეიარაღებული ძალების საბრძოლო მზადყოფნის მდგრადობისა და ტერიტორიული თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერების მიზნით პროგრამის წარმატებით განხორციელების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ის მასშტაბები და ის დინამიკა, რაც გვაქვს მოცემულ ეტაპზე ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან თავდაცვის სფეროში, მიიღებს კიდევ უფრო მასშტაბურ სახეს მომავალში, რაც თითოეული საქართველოს მოქალაქის მეტი უსაფრთხოებისთვის, მეტი დაცულობისთვის იქნება ძალიან კონკრეტული ნაბიჯები. მოხარული ვარ, რომ კვლავ თბილისში ვიმყოფები, სადაც ყოველთვის თბილად მხვდებიან. შეხვედრაზე ვისაუბრეთ ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის ძალიან წარმატებულ ვიზიტზე. მისი ვიზიტიდან ძალიან პოზიტიური ენერგია იგრძნობოდა. აუდიენციაზე ამერიკული მხარის მიერ ქართველი სამხედრო მოსამსახურეების მომზადების საკითხიც განვიხილეთ. ვისაუბრეთ ამერიკის შეერთებული შტატების არმიის შტაბის უფროსის ვიზიტის შესახებ, რომელიც მომავალ კვირას იგეგმება. ვიზიტის ფარგლებში ის უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებს შავი ზღვის რეგიონისა და იმ მნიშვნელოვანი როლის შესახებ, რომელიც საქართველოს აქვს. ასევე მადლობას გადაუხდის ჩვენს მნიშვნელოვან პარტნიორს საქართველოს ავღანეთის მისიაში შეტანილი წვლილისთვის.